მისთვის არ არის იმდენად ცნობილი, რომ გიორგი არის ესეთ ყველაზე გამორჩეული დამცველი, ტერენტი კრანელის სახელის პირდაპირ მნიშვნელობითაც, იმიტომ რომ ის კარგახანი ესე იდგა და ულიდა მის საფლავს. ამის შესახებ თვითონ დაგელაპარაკებოთ, არამარტო ამის შესახებ, მე ისურვებთ კარგად გატარებას ამ საქმეს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით. მე ამ ხელ აუდიტორიაზეც არ მქონდა ასე ვთქვათ იმედი, რაღაც ორ სამკაცეულდებოდი სიმართლე გითხრათ, და ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნოა. ეხლა გიორგიმ ძალიან მოკლედ თქვა ჩემს შესახებ, რა შემიძლია ხა დავამატო ეს, რაც შეეხება პოეზიის ორდენ ქრონოფაგებს, რომელიც მე და ზურაბ თველიაშვილმა ჩამოვაყალიბეთ, ჩვენი ინიციატივა იყო 90-იან წლებში. ნუ ეს ორდენი იყო მეორე ოფიციალური ორდენი საქართველოში ძისფერყაწელთა ორდენის შემდგომ. ეს იყო მეორე ორდენი. ოფიციალურს უსვამ ხას, იმიტომ რომ ამ ორდენს ჰქონდა თავისი ღერბი, თავისი მეჩეთი, თავისი სალონი შეკრების ადგილი, თავისი დროშა და თავისი მანიფესტი, სუფთა სიმბოლისტური ტრადიციებით, როგორიც იყო დაუშვათ ძისფერყაწელთა ორდენი. აი ჩვენი ორდენის შემდგომ უკვე ძალიან ბევრი ორდენები გამოვიდა, ზოგი დაიშალა ჩვენი ორდენებით, ზოგი დღესაც არსებობს, ღამის ჩავახოთ არ დამეცი. ამ ორდენის ეგიდით გამოვიდა ორი წიგნი, ქრონოფაგები, და მეორე იყო ანომალიური პოეზია. ანომალიური პოეზიაში უკვე მოხდა წევრების ასე ვთქვათ გადახარისხება და დავშით სამი წევრი, მე, შოთა იატაშვილი და ზურაბ თველიაშვილი პირველ ორდენში იყვნენ უფრო ბევრი წევრები წარმოდგენილი. მაგრამ ეს ძალიან ძველი წარსულიდან არის, ეს არის 90-იანი წლების დასაწყისი, ეს არის ის პერიოდი, როცა თბილისში არის ბარიკადები, როცა ზვიად გამსახურდიას გადაგდება მზადდება, და როცა არის მიტინგები, და აი ამ სიტუაციაში, რომ ესე იგი შაოსანი დედები დარბიან და ხალხი დარბის ჯოხები და ეს სადაც აუ და მოხდეს სამოქალაქო ომი, აი ამ პერიოდში მე ვიჯექი ყოფილ მაღაზია საუნჯესთან, წიგნების მაღაზიასთან და ვყიდდი აი ამ ორდენის პირველ კრებულს. ნუ იქ ბევრი პარადოქსები ხდებოდა მაშინ, მაგის მოყოლას ეხლა აღარ დავიწყებ, ფაქტია რომ ეს იყო ასეთი ფაქტი ორდენის. რაც შეეხება ტერენტი კრანელზე კიდე მოკლედ ვიტყვი, რომ პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ძალიან მიხარია, რომ წლები გავიდა და ტერენტი კრანელი სულ უფრო მეტ და მეტ პოპულარულობას პოულობს ახალგაზრდობაში. უსამართლობა არის ნამდვილად, რომ სასკოლო პროგრამაში დღემდე არ არის შეტანილი ეს დიდი უდიდესი პოეტი. ეს არის გამოუსწორებელი, რა ვიცი, მე არ ვიცი ამას რა დავარქვა, რომ არ არის სასკოლო პროგრამაში შეტანილი. ტერენტი კრანელს რაც შეეხება კიდე მისი საფლავი, ასე ვთქვა, როცა გადაასვენეს 97 წელს და მე პირადად არ ვატანდი ნეშტს, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ წაეყვანა თითობეში, არამედ მინდოდა რომ თუთ გადასვენება წაეყვანა თათმინის პანთეონში მისი უახლოესი მეგობრის გალაქტიონის გვერდზე და ხარში მედგა თბილისის ახალგაზრდობის, რა ვიცი, სტუდენტობის დიდი ნაწილი რა. ორჯერ ამოთხარეს წერათა კავშირის წევრებმა და მაშინდელმა კაგებეშნიკებმა და მაშინდელმა, რა ვიცი, ცენტრალური საბჭოს კომიტეტის წევრებმა, ორჯერ ამოთხარეს საფლავი, ორჯერ დავაყარე ნიჭბით მიწა უკან, არ ვატანდი რა. თუმცა ვიცოდი, რომ ეს იყო არაქრისტიანული, მაგრამ ნუ ყველგან წერილები დავაგზავნეთ ყველა ინსტანციაში, რომ თუ გადასვენებაა გადაასვენეთ მარემ თათმინდაზე, თუ არა და ეს კაცი, რომელიც ცხოვრებაში არ მოასვენეთ და გააგიჟეს და მოკლეს ფაქტურად, საფლავში მაინც დააყენეთ. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ძალა აღმართს აღნავს, ღამის 2 საათზე დავიშალეთ, დილის 7 საათზე მოვიდნენ და წაიღეს, მივედით 8 საათზე და წაღებული დაქვდა ნეშტი, გავარდით დიდობეში და უკვე დასაფლავებული იყო. ნუ შემდეგ იყო ტალენჯიხაში ჩვენი მიწვევა და თელი რიგი ეს 90 წლის თავი იყო მაშინ ტერენტი კრანელის, და შემდეგ ეს საფლავი აღმოჩნდა, ესე ნასაფლავარი უბრალოდ აღმოჩნდა მიტოვებული, იმიტომ რომ ის ქვა გაჭრეს შუაზე და ნახევარი, რომელზეც ზეწერა არასიცოცხლე არასიკვდილი წაიღეს წალენჯიხაში და დღესაც სახმუზეუმის ეზოში დევს, მეორე ნახევარი დააგდეს იქვე და ის მეორე ნახევარი წავიდა სახში და 10 წელი სახში მეტო და 92 წელს დაახლოებით, უკვე რომ ნახე რომ გაყიდვა ემუქრებოდა ამ საფლავს რეალურად გვერდზე, გავიხსენებ, როგორც ბუზებიანიშვილია დასაფლავებული, ბუზებიანიშვილი ეს მკვარია, და აი ბუზებიანიშვილის პატრონები აპირებდნენ ამის შესყიდვას, შემოერთებას. და ესე იგი, ნუ არ შეიძლებოდა ნასაფლავარის გაქრობა რა, ეხლა დიდუბის პანთეონში არის ვაჟამშაველაც ყოფილი საფლავი შენარჩუნებული რა, და ტერენტი კრანელმა რა დააშავა, და ამიტომ მე მაშინ სწავლობდი პუშკინის ინსტიტუტში, ხასწუს ვამ, პუშკინის ინსტიტუტში, არც სულხან-საბაში, არც ილია ჭავჭავაძის უნივერსიტეტში, არც ილიას უნივერსიტეტში, მე სწავლობდი პუშკინის, ჩემთვის არის პუშკინი რა, დამთავრებული მომ ხო, და დავდგი ყულაბა და დავაწერე ტერენტი კრანელის ნასაფლავარის გადასარჩენი ფონდი, და სტუდენტებმა ფული ჩაყარა, შეგროვდა 300 მანეთი, კომუნისტური 100 მანეთიანები იყო და მაშინ როგორც ლენინის თავებით რა, ჯერ ფული არ იყო შეცვლილი, და მე ჩავყარე კიდე 300, ნუ ჩემი
საკუთარი და 600 მანეთად შეუკვეთე მემორიალური ქვა მარმარილოსი, იგივე წარწერა გავაკეთე უფრო ამ ადამიანთან ამ ადამიანამდე განი და დღეს ეს საფლავი შენარჩუნებულია ხმამაღლაში შეიძლება მაგრამ მე გავაკეთე რა ფაქტია რა ვიღაც ვიღაცებმა დაწერეს ამაზე ინტერვიუებში რომ იმათი გაკეთებულია ახლა არ დავასახელებ ვის მაგრამ მე იმ გაზეთში მივედი აუხსენი სიტუაცია და გაზეთმა ბოდიში მოიხარა და როგორც ჩვენიათ ყველაფერს ითვისებენ რა და ყველაფერი უნდათ რომ აგახიონ და თავის თავს მიაწერონ საქართველოსში მაგრამ ახლა უნდა იბრძოლო შენი გაკეთებულისთვის ალბათ სხვა გზა არის ხო ეს რაც შეეხება ტრენდიგრამს ახლა ეს ძალიან არ მინდა რომ გამიგზელდეს დღევანდელ საღამოზე გადავალ ახლა რუსია ეთით საქმე პრინციპში დაანაც კარგია რომ დიდი აუდიტორია არ არის იმიტომ რომ დღეს მე წარმოგიდგენთ ჩემი ინიციატივით და ჩემი მეგობრების უახლოესი მეგობრების და არტისტების მონაწილეობით და იდეური თანადგომით შექმნილი ფილმების ნაწილს ეს ფილმები არის ძალიან ძიმე წინასწარ მითხა შეგამზადოთ ძალიან ძიმე და მდორე საყურებელი ფილმებია ეს ფილმები არის სპეციალურად გადაღებული მობილური ტელეფონით განემიტო რომ კამერა ვერ ვიშოვეთ. სპეციალურად გადაღებულია მობილური ტელეფონი, დამონტაჟებული არის მობილურ ტელეფონში, აი ამ ტელეფონში, მაშინ ახალი ნაკედი მქონდა ამ ნოკიაში და იმიტომ რომ ეს ფილმები გადავიღე ამ ნოკიას არ ვცვლი უკვე მეხუთე წელიწადია, რა მუშაობს თან. ხო, ეს ხა რატო გავაკეთეთ მობილური ტელეფონით? იმიტომ რომ არის ასეთი მიმდინარეობა სოფლიოში, რასაც ქვია დაბალი რეზოლუციის კინემატოგრაფია. ძალიან ცნობილი ძირითადად ანდერგრაუნდის რეჟისორები მსოფლიოში გამიზნულად იღებენ ფილმებს ძველი საბჭოთა პერიოდის 8 მმ-იანი კამერებით ძველი პირველი აი ვიდეო კამერებით რომლებიც შნურით იყო შეერთებული ხოლმე ვიდეოებთან აი ესეთი კამერებით მობილური ტელეფონებით და ასე შემდეგ ეს ფილმები არ იშლება რა თქმა უნდა დიდ ეკრანზე ნუ თუ გაშლით დაფიქსირდება და კინოთეატრებში ამას ვერ ნახავ და აი წარმოიდგინეთ ამნაირი ფილმები ეს რეჟისორები გადიან ხოლმე კანის ფესტივალებზე ხანდახან და ოსკარზე და ასე შემდეგ. ანუ ეს არის მიმდინარეობა დაბალი რეზოლუციის კინემატოგრაფია. ეხლა მე როეს გავიგე დავინტერესდი ამით და ამიტომ გამიზნულად გადავიღე ესეთი და რა მობილურში დავამონტაჟე. ესე იგი ფილმები გაკეთებული მაქვს 22 ფილმი, მაგრამ აქედან ეხლა 6 თუ 7-ია წარმოდგენილი თუ რა აღარ მახსოვს ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე, შევეცადე რომ საუკეთესოები ამერჩია. მინდა წარმოგიდგინოთ ესე იგი ჩემი მეგობრები და თანამონაწილეები ეს არის პოეტი, მხატვარი, ლიტერატურული კრიტიკოსი და მწერალი მარსიანი ეს არის მიხეილ გისტი, პოეტი, დიზაინერი, მხატვარი და კულინარი და რაც თავარია მულტიმედია არტისტი ძალიან მნიშვნელოვანია რომელიც ფოტოაპარატი იღებს ეს არის მარიკა ჟორნიანი ჩემი მეუღლე, პოეტი, ვიზარდენაც მე მაქვს გაკეთებული ერთობლივი პოეტური კრებულიც რა თქმა უნდა კიდე არის ორი მონაწილე რომელიც სამწუხაროდ დღეს ვერ ესწრება. დავასახელებ კიდევა ელისბარ ელისბარაშვილი და ირინა ხუციშვილი, ნუ სამწუხაროდ დღეს ვერ ესწრებიან. ჩვენ ეს ფილმები გადავიღეთ დაახლოებით 4-5 წლის წინ და იყო რამოდენიმე მცდელობა რომ ეს ფილმები გაგვეშვა სადმე. ჯერ იყო მცდელობა მარჯანიშვილის თეატრში იყო ასეთი პროექტი, აი ზგავსია პროექტისა, ეწყობოდა ესეთი ლიტერატურული და არც საღამოები. ჩავარდა იქ ვერ გავუშვით გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო. მე ეს პროექტი გადავიდა თუმანიშვილის თეატრში. იქაც ჩავარდა ვერ გავუშვით და იმ როცა მოვედი მე ეკასთან დასალაპარაკებლად ზუსტად ეგაუნიშნე რომ ეს თივცევ ნახე რომ ეს არის აი სარდაფი და ანდერგრაუნდი რომ მეთქი ძალიან კარგი რომ ვერ შეგაფინო ეს პრეზენტაცია და აქ უნდა შედგეს მეთქი რა. და ზუსტად ის თივცეა რომელიც თივცეც შეესაბამება ამ ფილმებს და ამ ფილმების დუხს თუ სულისკვეთებას რა ვიცი. კიდევ ერთხელ ვიძახი ეს არის ძალიან რთულად აღსაქმელი დაბალი ტექნოლოგიით გადაღებული ფილმები, რომელშიც მიზანმიმართულად კადრი ხან ამოყირავებულია, ხან გასწორებულია, მონტაჟი არის კუსტარული, მაგრამ ამ ფილმებით მე და ჩემ მეგობრებს გვინდოდა გადმოგვეცა ყველა ის დაფარული და რაღაცნაირად აი ეზოთერული შეიძლება ითქვას ადამიანის ბუნების ის ნაწილი, რაც შეიძლება ყოველ ჩვენთანში არის, მაგრამ ამას ადამიანი არ აღვლენს. შეიძლება არ ვიცოდეთ, რომ მასში ეს არის. კიდე ხანს გაუსვა ერთ ფაქტს რომ ამ ფილმებიდან არის ორი ფილმი განსაკუთრებით ძიმე საყურებელი რომელიც დღეს ობიექტური მიზეზების გამო უბრალოდ ამოვიღეთ პროგრამიდან ნამდვილად ობიექტური მიზეზების გამო და იმ ორი ფილმის პრეზენტაცია შეიძლება შედგეს სადმე ძალიან კამერულ წრეში შეიძლება სადმე ოჯახში გაუშვათ ან რაღაცა ეგეთი ნუ განეწყობით გასართობად იმიტომ რომ ეს ფილმი გასართობი ნამდვილად არ არის თუმცა არის რამოდენიმე ცოტა სუბუქი საყურებელიც მაგრამ ზოგადად არის ძალიან დეპრესიული და დამწუხრებული ფილმები ახლა მე რაღაცის კი არ გაშინებ და რა ვთქვი რეალობას მინდა რომ წინასწარ შეგამზადოთ როგორი ფილმებია
ცოტა შეიძლება გადავაჭარბე კიდევაც, შეიძლება ვიღაცთვის ეს იყოს ჩვეულებრივი სანახავე, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში, ვისაც არ ვაჩვენე, უმეტესობაში ესეთი რეაქცია გამოიწვია და პირადად თუ ვაჩვენე ვინმე ერთ-ორ ადამიანს, გულისხმობ, ამიტომ მინდა შეგამძლოთ. ფილმებს გაუშვებთ, იქნება ორი ფილმი, მე იქნება რამოდენიმე ჩემი ლექსი, კიდე ორი ფილმი და ესე წარმართავ დღევანდელ საღამოს. ეხლა რა ვიცი, ეხლა როგორ ჯობია, ლექსებით დავიწყოთ თუ ფილმებით დავიწყოთ? როგორ ჯობია? ფილმებით. აი, კეთილი, მაშინ დავიწყოთ ფილმების ყურება. Thank you.